საქართველოს რო დაუბრუნდეთ, ხო? მინიმუმ ეკონომიკურ, სოციალურ, კულტურულ და გარემოდაცვით ჭრილში შეფასებას გავაკეთებდით, იმიტომ რომ ამას ითხოვს ჩვენი გარემოდაცვით შეფასების კოდექსი. და იქნებოდა კითხვა დასმული, რატომ ვიხდით 393.2 მილიონს ნამოხვანის ხესის საერთაშორისო არბიტრაჟში წაგების გამო? საერთოდ რამდენი გვაქვს მიღებული ხესებიდან მთელ საქართველოში გაისტუმრებს ამ ვალს, რომელიც ყველამ უნდა გადავიხადოთ? მიზეზებს აღარ ვამბობ, მე უკვე ვინ გამოიწვია. ყველა სულ დაგვაბრალონ გარემოს დამცველებს, ჩვენ არაფერ შუაში არა ვართ. მაგრამ მწვანე ალტერნატივა არაფერ შუაში არ არის, მაგრამ დავაბრალოთ მწვანე, მაგრამ საიდან ამოვიღებთ 393.2 მილიონ დოლარს, რომელიც წავაგეთ საერთაშორისო არბიტრაჟში? სხვა შორის დოკუმენტები აქაც არ არის გასაჯაროებელი. მე მოუწოდებდი საქართველოს მთავრობას, რომ სთხოვოს ენკას, აქ მოთხოვნას ვერ გააკეთებთ, ორმხრივი შეთანხმება იყო, რომ ჩვენ გვინდა რომ გავასაჯაროოთ არბიტრაჟი, არბიტრაჟის მიმდინარეობა, რომ გავიგოთ რა დავაშავეთ მაინც. სხვათა შორის ეს კითხვა ძალიან მიესადაგება ეხლა 6 მილიარდიან ინვესტიციასაც. მილიარდი ინვესტიციაზე ჯერჯერობით 393.2 მილიონი ვალი გვაქვს. ნამდვილად გადაგვახდევინებენ, ვერსად ვერ გავიქცევით. რა თქმა უნდა. და ენკა სხვათა შორის მედიაციიდან იყო გასული. მარტო ეს ფაქტიც კი საკმარისია, რომ საერთაშორისო არბიტრაჟში მოუგო. მე როცა ვცდილობდი მოლაპარაკებას, მედიაციას, ენერგოგაერთიანების ეგიდით მიმდინარე, ისინი სპეციალისტები არიან მედიაციის, მათ შორის ენერგეტიკული პროექტის. იმაში ოფიციალურად მონაწილეობა არ მიიღეს. მაინტერესებს, დავაში ეს არგუმენტი გამოიყენეს? ან უხარისხო გეზეშე რო იყოს, ის გამოიყენეს? ან ენკა Renewables პროექტიც კი რო არ ქონდა. ოფიციალური განცხადებაა, მაჩვენონ პროექტი ნამოხვანის ხესის და ყველაფერ ამაში როგორ მოვახერხეთ 393.2 მილიონის წაგება?